ეს მე და ჩემი ლაზარე. მოდი დავინახოთ აბა ვიდეოში. სად ვიმყოფებით ეხლა ჩვენ ვუთხრათ აბა ხალხს? დასათესად. დასათესად. რას ვთესავთ? ლობიო. ლობიოს. ლობიოს ვთესავთ, ხო? ხო და სად ვართ ეხლა ჩვენ? რომელ ქვეყანაში ვართ? ჰა? გერმანიაში. გერმანიაში ვართ. ყოჩაღ, შენ ქართული იცი? ჰა? ცოტა ვიცი. ცოტა. ვინ გასწავლა? დედა. ყოჩაღ დედას. რამდენი წლის ხარ შენ ლაზარე? 7. 7 წლის ხარ. ო რა მაგარი ბიჭი ხარ შენ. კიდე რას გვეტყვი კარგს აბა? რა? კარგს რას გვეტყვი, კარგს? კარგი რა არის? ხო. დაიხმარო. ვის დავეხმაროთ? დედას, ყველას. ხო, ყოჩაღ, ყოჩაღ და გვიყვარდეს ერთმანეთი, ხო? კარგი. შენ ვინ გიყვარს? ყველა. ყველა. და უფრო? ყველა. მაინც აბა ვინ უფრო გიყვარს? ყველა. ყველა რო გიყვარს, კაი ბიჭი ხარ. კიდე რა გენატრება აბა ის მითხარი? ან ვინ გენატრება? ბებო. ბებო გენატრება? ბაბუ არ გენატრება? კი. ბაბუც გენატრება. და ბაღში მენატრება. ბაღი გენატრება? სკოლა არ გენატრება? იმიტომ მე ვარ ახლა სკოლაში. აა, სკოლაში დადიხარ და არ გენატრება სკოლა. ბაღი გენატრება, იმიტომ რომ ბაღში აღარ დადიხარ, ხო? გასაგებია. კარგი, აბა, ყველას ვუსურვოთ წარმატებები, ხო? კარგად. კარგად. ო, გულში გერაჩვალი, მამა. ვის უგზავნი ამ გულს? ყველას. კარგი.